12 დღე ელექტროენერგიის სასმელი წყლისა და ჭერის გარეშე. თელავისა და გურჯაანის რამდენიმე სოფლის მოსახლეობას მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოები ჯერ არ შეხებია. დაზარალებულები ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. მეცხრე არხი დღეს დაგვიანებული დახმარების მიზეზის გარკვევას ცდილობდა, თუმცა კახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში ჩვენი რეპორტიორები არ შეუშვეს. 19 ივლისის სტიქიის დროს დაზარალებული გულადი კელენჯელაძე უკვე მე-12 დღეა სახლის გადახურვას უშედეგოდ ითხოვს. სოფელ კურთღელაურში ღვარცობმა დააზიანა წყლის სათავე ნაგებობა და ელექტროგადამცემი ბოძები, რის გამოც მოსახლეობას ამდრომდე არ აქვს სასმელი წყალი და ელექტროენერგია. 10 კილო შაქარი მოგცეს და 3 ბოთლი ზეთი მოგცეს. ეს გეყოფათ. ეხლაო და ერთი სახურავი გადამიხურეთ ჩემი ჟესტით. იგივე კრიჭა რაც იყო, იქვე გავასწორე და იქვე დავხურე. მეორე სახლზე მეუბნებიან ჯერე იყოს ეს და რომ მოგჩება მასალა თუ შემოვიდაო ჟესტი გაგიკეთეთ, თუ და კი არის ეგერ გადაგდილი. ანალოგიური მდგომარეობაა გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ბაჩნაძიანში. ადგილობრივები ამბობენ, რომ დენი და სასმელი წყალი შეფერხებით მიეწოდებათ. სტიქიის შემდეგ არი მთელი კვირა არა გქონდა დენი და ორი დღეა რაც გვაქვს. დენი გაკეთდა, მაგრამ რა ვიცი, წუხელ სამამოს გაითიშა და ჩვენუბანზე დენი არ არის. მოსახლეობის პრეტენზიებს კახეთის ენერგოდისტრიბუციაში ლოკალურ პრობლემებად მიიჩნევენ. კომპანიაში განმარტავენ, რომ რეგიონი ელექტროენერგიით სრულად გუშინ მომარარდა. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის კახეთის ფილიალში კი აცხადებენ, რომ სოფლად სასმელი წყლის პრობლემები მათ არ ეხებათ. ყველა ქვესადგური ჩართული არის სამწუთას, ყველა ნოლოთხიანი ხაზი გამთლიანებულია და ძაბა მიეწოდება აბონენტებს, ყველა აბონენტს, გარდა იმ აბონენტებისა, ვისაც შიდა ქსელი აქვს დაზიანებული. თელავში ქალაქ თელავს ემსახურები, გურჯაანში მარტო ქალაქ გურჯაანს, სიღნაღში ქალაქ სიღნაღს და რა ორ სოფელს კიდევ, დედოფლის ხაროში ქალაქს და კიდევ რამოდენიმე სოფელს. ანუ არის სერვის ცენტრები, სადაც ქალაქს ემსახურები მარტო და არის სერვის ცენტრები, სადაც ქალაქს და სოფელსაც. სტიქიიდან 12 დღის შემდეგ რეგიონში მდგომარეობის დასარკვევად კახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში მისული მეცხრე არხის დადამღები ჯგუფი დაცვის პოლიციამ შენობაში არ შეუშვა. ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხეს კახეთის გუბერნატორმა და მისმა მოადგილეებმა. როგორც მოგვიანებით გახდა ცნობილი, ისინი სამუშაო საათებში შენობაში არ იმყოფებოდნენ.